Ნედლეულის გაზვირების გამო ბოლო პერიოდში ფასების დაკორექტირება მოგვიწია. ამის შესახებ BMG-ს საკონდიტრო ფუსფუსის დამფუძნებელმა ნათია ყუბუსიძემ განუცხადა. მისი თქმით, საკონდიტრო ზაფხულის კრიზისული პერიოდი გადაიარა, რადგან ზაფხული თბილისში არსებული ბიზნესებისთვის რთულად გადასატანია, თუმცა კომპანიამ განვითარება არ შეწყვიტა და ასორტიმენტში ახალი პროდუქტების დამატება შეძლო. მისივე თქმით, საკონდიტროში დამატებით კადრს ეძებს, ვინაიდან გეგმავს სამზარეულოში ნაკლები დრო დახარჯოს და უფრო მეტად ბიზნესის განვითარებაზე იმუშაოს. ფუსფუსის დამფუძნებელი შემოდგომა ზამთრის პერიოდში გაყიდვების ზრდასრულს. ცნობისთვის გეტყვით, რომ ფუსფუსი თბილისში სიმონ კანდელაკის 7 ნომერში მდებარეობს. მისი გახსნისთვის საწყის ინვესტიცია 35000 ლარს შეადგენდა. ამჟამად კაფეში 2 ადამიანი ყავთ დასაქმებული. უახლოეს მომავალში კიდევ 1 ადამიანის დასაქმება იგეგმება. Კერძო საბავშვო ბაღების ასოციაცია ნათის აღმასრულებელი დირექტორის გიგი სივსივაძის თქმით, 2024-25 სასწავლო წლისთვის კერძო ბაღებზე მოთხოვნა გაზრდილია, რასაც ქვეყანაში არსებული ეკონომიკური ვითარება განაპირობებს. ნათის დირექტორის თქმით, კერძო ბაღების ღირებულება სახელმწიფოს მიერ მიღებული რეგულაციების შედეგად გაიზარდა. ტარიფები გაზრებულია 600 ლარიანი, 800 ლარამდე გაიზარდა. სახელმწიფო რეგულაცია შემოვიდა ბაღების ავტორიზაციის კონტროლის, რაც უსაფრთხოებისა და კვების მაღალ სტანდარტებს. საკვები პროდუქტების უნებლობის უზრუნველყოფას ჰასპის სტანდარტის დანერგვასა და შენობა ნაგებობების ევრო სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანას ითვალისწინებს. შესაბამისად, სერვისი გაუმჯობეს და რაც დამატებით ხარჯებთან დაკავშირებულ განმარტავს კერძო ბაღების ასოციაციის ხელმძღვანელი. გიგი სივსივაძეს კერძო ბაღების გამოწვევებზეც ვკითხეთ. მისი თქმით, კვალიფიციური კადრების დეფიციტი ბაზარზე კვლავ არსებობს, რის გამოც ასოციაცია მომავალი წლიდან კადრების გადამზადებას გეგმავს. Kalis Teatreulis mtsarmoebeli kartuli brendi Piece of BBN rebrandingis protsesshia da sakartveloshi daabrunebas gekmavs. Amis shesakheb BMG-tan kompaniis damfuznebelma Ana Latsapidzem ganatskhada. Sakme isa rom kompaniam chota khnis tsin biznes modelis shetsvala da tsarmoeba Turketshi gadaidana, saidanats produktsiis eksports Amerikashi akhortsielebs. Misive ganmartebit sakartveloshi tsarmoeba zvirijdeboda. Zoreda amitom kompaniam lokatsiis shetsva gadatsqita. Tumtsa lokatsiis tsvrilebam bazars chamoashora fokusis svola da Amerikaze akvt gadatanili, radgan ik ukve sistemurat gamartulebi arian. Aghsanishnavia rom კომპანია ამერიკაში Etsy-სა და eBay-ზეა წარმოდგენილი. ამასთან მას შემდეგ, რაც ამერიკის საიტი დასრულდება, კომპანია Amazon-ზე შესვლას გეგმავს. Amazon-ზე კომპანიის საიტის მიბმა მოხდება და პროდუქცია ასე რეალიზდება. ინფორმაციისთვის გეტყვით, რომ Piece of BBN-ის პროდუქციის შექმნაში 10 ადამიანია ჩართული. პროდუქცია ნატურალური ნედლეულისგან იქმნება. რაც შეეხება ფასებს, ის სხვადასხვა კატეგორიის მომხმარებელზეა გათვლილი. კახეთში სოფელ კარდენახში მდებარე ავთანდილის მეღვინეობა მომავალი წლის გაზაფხულზე ტურისტული ობიექტის გახსნას გეგმავს. ამის შესახებ მეღვინეობის დამფუძნებელმა ავთანდილ ირომაშვილმა განაცხადა. მეღვინეობის დამფუძნებელი ავთანდილ ირომაშვილი BMG-თან აცხადებს, რომ ტურისტულ ობიექტში ადგილობრივი კულტურის, კერძებისა და მასტერკლასების სერვისი შეიტანენ. ამ ყველაფრის უზრუნველყოფა ჩვენი გაცვლებით ჯამში 150000 ლარამდე ინვესტიციას მოითხოვდა, თუმცა ჩვენნაირი პატარა წარმოებისთვის ერთდროულად ღვინოს წარმოება და ტურისტული მიმართულებით განვითარება რთულია. ამიტომ ვცდილობთ ეტაპობრივად გავაკეთოთ ყველაფერი აცხადებს მეღვინე. ცნობისთვის გეტყვით, რომ ავთანდილის მეღვინეობა ბრენდად 2021 წელს იქცა. მეღვინეობას 2 მიკროზონა და 1 ადგილ წარმოშობა აქვს, რაც საერთო ჯამში 3 ადგილ წარმოშობის ღვინის წარმოებას გულისხმობს.